Brundebit pirda bereterši čuen kidev ertkhlo vtavt ambrolo sadas daakhloobit 9 saatche kartuli otsnobis morgi aktsia daiqeba da mosakhleobas bidzina ivanishvili mimartavs chuen isau malkhas chkaduas chavrtavt pirda bereterši malkhas amjerad vinari sheni stumari Tanta amjerad sakmod uchuolos stumari mqavs isars politikosi gakhav dar sazogado meqvats isari sasuliro piri romelits koalitsia kartuli otsnobis qvela aktsiaze ipo dges mas pirda bereterši qitkhavt aris to ara mis iqopne aktsiaze politikul khardaqera romelits man gamouchada bidzina ivanishvis Tariel Sigincilashvili tsminda Ilia Martsvis sakhlobis monastris tsinamzvari gakhavt chveri stumari mama Tariel mudmivad ismis tkuens pisamartit es qitkhva tkuen mozdraobt asobe kartuli otsnobis plakatiani mankanit sasuliro ის აქვს თუ არა უფლება პირდაპირ გამოხატოს საკუთარი პოლიტიკური ხარდაჭერა ამა თუ პოლიტიკური სუბიექტის მიმართ. მე ვფიქრობ, რომ სასულიერო პირს უფრო აქვს ამის უფლება და ვალდებულია, ვიდრე დანარჩენს. თუ მე არ გამოხატე, თუ მე არ თქვი ის, რაც აი ამ ხალხის გულშია და იმ ხალხის გულში კიდე რომელიც აქ არა ჩანს და სინამდვილეში 10 ჯერ ამაზე მეტია მე ზუსტად ვიცი იმათი გულისნადები როგორც მოძღვარმა და ამიტომ მე პირდაპირ გამოხატა იმას რასაც მთელი ქართველი ხალხის 99% და 900 გამოხატეს ეს ციფრები საკმაოდ დაუზუსტებელია ასე რომ თავში ვიქაობდით ამის დაკონკრეტებისგან მამატერიალ არსებობს განჩინება სადაც წმინდა სინოდის განჩინება სადაც აღნიშნულია რომ პოლიტიკური ხარდაჭერა სასრულწირებს თქვა ცოტა არ იყოს მიუღებელია სასრულწირებისგან პოლიტიკური ხარდაჭერის გამოხატვა ამ განჩინებაზე რას ფიქრობთ მე როგორც ვიცი ამ წლის 2008 წლის 5 ივლისად შეიკრიბა სინოდი და თქვა განჩინება პრინციპში გაიმეორა ეს განჩინება არ გულისხმობს იმას რომ სასულიერო პირი აი აქ სადაც ქართული ხალხია, სადაც ქართული ეკლესიის, მართლმადიდებელი ეკლესიის შვილები არიან და ჩემი შვილები არიან, რომ იქ არ მოვიდეს. ეს ნამდვილად არ გულისხმობს ეს განჩინება იმას, რომ მე იქ უნდა ვიყო, სადაც ჩემი შვილები არიან და ესენი ყველა ღვთისმშვილები არიან და ქართული ეკლესიის შვილები არიან და ჩემი შვილები არიან. აბა სად უნდა ვიყო სხვაგან? ახლა თუ არა აი აქ, აი ამ დღეს. და ნამდვილად აქავარ და სადაც სხვა დროსაც სადაც იქნება და მანამ პირში სული მიდგას ყოველთვის იქ იქნება სადაც ქართველები იქნება მომეტერი პატრიარქი ყოველთვის ამბობს ხოლმე ამბიონიდან იმის შესახებ რომ არ შეიძლება დაპირისპირება არ შეიძლება გარკვეული განხეთქილება მხარეებს შორის ის ყოველთვის მოუწოდებს საკუთარ შვილებს სულიერ შვილებს რომ არ მოყვეს ამათო მაზრთა სხვადასხვაობას გარკვეული წლების უფრო მეტი უსწრების გაჩენა თქვათ სიტყვაზე თქვენი მრევლის რომელიმე წევრი რომელიც არ არის თქვა კოალიცია ქართული ოცნების ხარდამჭერი და მან რო დაინახოს თქვენი აკუთნა და თქვენი აშკარა ხარდაჭერა კოალიციის მიმართ მას რა მიმართება პოზიცია ექნება თქვენს მიმართ ისეთივე მიმდობი სულიერ შვილი ექნება თქვენთვის თუ დადგება რაღაც სხვა საკითხი ნამდვილად ესეა იმიტომ რომ არათუ მრევლში ოჯახში შეიძლება იყოს გაყოფა სხვადასხვა აზრი შეიძლება ჰქონდეს ყველას დარწმუნებულია მაგრამ როცა შვილები მამას პატებს სემენ რა აზრიც არის მამა იმ აზრის იქნებიან შვილები ყოველგვარი ძალდატანების გარეშე და მე დარწმუნებული ვარ შეიძლება დამოკიდებელი აზრი ჰქონდეს და სხვა აზრი როგორ არის შეიძლება ნამდვილად შეიძლება მაგრამ მე ასე მგონია ყოველ შემთხვევაში ვისაც ახლა სხვა აზრი აქვს აი სხვა აზრი აქვს ის ან ძალიან შეუგნებელია და აპატიად გამოთქვის და შტერია ან ძალიან შეგნებულია და საქართველოს მტერია ასე რომ ის აზრი რომელიც გაყოფილია დღეს ზოგი სააკაშვილს უჭერს ხარს ზოგი ბატონ ბიძინას და მე ფიქრობ რომ დღეს ქართველი კაცი ყველა აი აქ არის ვინც აქ არის ისინი სახშემარა ეს არ ნიშნავს იმას რომ აქ უბრალოდ ვერ მოვიდა რაღაც შეშისგან მაგრამ დარწმუნებულია ეს აზრი რომელიც დღეს არის გაყოფილი ერთი თვის შემდეგ აზრი იქნება ერთი ანუ მთელი საქართველო მთლიანი იქნება ესე გაყოფილი და შეშინებული აღარ იქნება და ყველანი როცა მივლენ 1 ოქტომბერს ბიზნაობას არჩევნებზე აუცილებლად ყველანი შემოხაზავენ 41-ს ეს უკვე აშკარა ხარდაჭერაა
კომენტარი, ასე რომ აშკარა მე აშკარა ფარდო მოწოდება გადაჭრის კი რაც პრინციპში ჩვენი კანონის განსხვავებული შესახებ არის შესაძლებელი. ძალიან დიდი მადლობა მამატარიელი საგურამის წმინდელი მართლმსახურების ეკლესიის წინამძღვარი გახდა ჩვენი სტუმარი, ის ერთ-ერთი ამ რამდენიმე სასრულო პრესორის რომელიც აშკარად გამოხატავს საქართველოს პოზიციას ბიზნესის კოალიციის ფარდაჭრასა დაკავშირებით, რაც შეეხება თავად კოალიციის აბრულაურის აქციას, ის რამდენიმე წუთში დაიწყება, როგორც ხედავთ ხალხის უფრო მეტად ემატება. თავარი თქვა მოქმედი გმირი დღეს როგორც სხვა აქციებზე ბიძინა ივანიშვილი ხალხთან ერთად გამოჩნდება სულ რამდენიმე წუთში და ის საკუთარი პროგრამის ძირითად პრიორიტეტებს გააცნობს რაჭის მოსახლეობას. თამთა მადლობთ მახაშკადოა საუბრობდა მამატარიალთან ერთად პირდაპირ ეთერში ამბროლაურიდან განვაგრძობთ გამოშვებას დღის სხვა მთავარი თემები